11 გარდაცვლილი და 25-მდე დაკარგული. Სტიქიური უბედურების ზონაში სამძებრო სამუშაოები დილიდან განახლდა. Შოვში ვითარება უმძიმესია. Დაკარგულებს ტალახით დაფარულ დასახლებებში ეძებენ. Მაშველებთან ერთად სამუშაოებში თავდაცვის ძალებიც ჩაერთნენ. 200-ზე მეტი სამხედრო, 400 მეხანძრე მაშველი და მძიმე ტექნიკა ტერიტორიის გასუფთავებას ცდილობს. Მუშაობა განაახლეს ვერტფრენებმაც, რომლებმაც ღამით შეზღუდული ხილვადობის გამო სამაშველო ოპერაციაში მონაწილეობა ვეღარ შეძლეს. დაკარგულების ოჯახის წევრებს, რომლებიც მესამე დღეა საკუთარ ახლობლებს უშედეგოდ ელოდებიან, ცოტა ხნის წინ მეწყერის ზონა ვერტფრენიდან დაათვალიერებინეს. Რა ხდება სტიქიური უბედურების ზონაში? ნათია ტრაპაიძე მუშაობს დილიდან ადგილზე და ახლა ის შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ნათია, ველიჩენგან ახალ დეტალებს. Dilidan samzebro samashvelo ogonizdiebebi ganakhlda stikiuri ubedurebis zonashi mekhanzre mashvelebi da aseve tavdats saministros armadgenlebi tsdiloben rom raime minishnebas mains miagnon da ipovonis adamianebi romlebis amdroisvis dakargulat itvlebian sul chota khnis tsin mashvelebma ipoves ert-erti avtomobili ratkmaunda avtomobili imdenat ipo dazianebuli ro vis misi verts marka da verts sakhelmtsipo nomeri verts chven da verts savaraudot mat ver gaarchies tumtsa მანქანა უნდა ითქვას, რომ უკვე მდინარე რიონს ჩამოტანილი ჰქონდა თითქმის უწერასთან. Რაც შეეხება უშუალო სტიქიის ზონაში არსებულ ვითარებას, მუშაობენ იქ როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე როგორც თქვი თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, როგორც დასავლეთის სარდლობიდან, ასევე ეროვნული გვარდიიდან. Ცოცხალი ძალა ძირითადად არის შესული უშუალოდ მეწყრის ზონაში და ცდილობენ ტერიტორიის გასუფთავებას. Ასევე ოპერაციაში ჩართულია მძიმე ტექნიკა, რომლის მეშვეობითაც უნდა იქნეს ტერიტორია ისე მოსუფთავებული, რომ გაუადვილდეთ სამხედროებს და მაშველებს ადგილზე მუშაობა და სამძებრო ღონისძიებების განხორციელება. Შეიძლება ითქვას, რომ მთელი შოვი ახლა არის მეწყრის ტალახით დაფარული და რა თქმა უნდა სამუშაოს განხორციელებაში ეს ხელს უშლის მეხანძრე მაშველებს. გუშინ მისცეს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა პირობა დაკარგულების ოჯახის წევრებს, რომ ვერტფრენი წაიყვანდნენ და საკუთარი თვალით ანახებდნენ სტიქიური უბედურების ზონას. დღეს ეს პირობა შესრულდა. Სულ ცოტა ხნის წინ ჩამოვიდნენ უკვე დაკარგული ადამიანების ოჯახის წევრები. Მათ საკუთარი თვალით ნახეს რა ვითარება ამ დროისთვის შოვში, როგორ არის ტერიტორია დაფარული მიწით და როგორ ცდილობენ მაშველები დაკარგულების ძებნას. რა თქმა უნდა, თავად დაკარგული ადამიანების ოჯახის წევრები ჟურნალისტებთან არ საუბრობენ და ეს გასაგებიც არის მათი ემოციური ფონიდან გამომდინარე. მდინარე შინაგან საქმეთა სამინისტროში კი ამბობენ, რომ ამ მიმართულებით დაკარგული ადამიანების ოჯახის წევრებთან მუშაობა აქტიურად გრძელდება. მდებარე ტერიტორიაზე მყოფ ადამიანების ოჯახის წევრები იყვნენ ახლა ჩვენთან ერთად და მათთან ერთად კიდევ ერთხელ განვიხილეთ ბოლო კონტაქტები, როცა შედგა, სად იმყოფებოდნენ, რა პერიმეტრზე იმყოფებოდნენ და ზუსტად ის ადგილია, სადაც ეგრეთ წოდებული კოტეჯების ტერიტორია. გაეცნენ სამუშაო პროცესებს. ამჟამად შიგნით მობილიზებულია უკვე დიდი რაოდენობით მძიმე ტექნიკა, ცოცხალი ძალა და მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა. Paralelurat, დღის განმავლობაში გვაქვს კონკრეტული ლოკაციები, რომლებზეც მაქსიმალურად გადავიტანეთ ყურადღება იმ თეორიული გამოთვლებით, სადაც შეიძლება რომ დამატებით ცხედრის აღმოჩენა მოხდეს. სამაშველო ოპერაციაში დახმარებას ცდილობენ მოხალისეებიც. გუშინდელი დღიდან ძალიან ბევრი ადამიანია ამოსული შოვში, რომლებსაც სურთ, რომ საკუთარი წვლილი შეიტანონ დაკარგული ადამიანების პოვნაში. დღე გუშინდელიდან იმყოფება რაჭაში დავით ქაცარავა თავის თანამოაზრეებთან ერთად. ისინი დრონით ათვალიერებენ ტერიტორიას და როგორც მათ გვითხრეს, იპოვეს რამდენიმე ავტომობილი, ასევე რამდენიმე სავარაუდოდ შენობის კონსტრუქცია, რომელთან დაკავშირებითაც ინფორმაცია მიაწოდეს უკვე მაშველებს და შინაგან საქმეთა სამინისტროს და სავარაუდოდ იმ ტერიტორიებიდანაც ახლა მოხდება იმ ტერიტორიების დათვალიერება მოხდება. ჩართული გვაქვს ამ საქმეში ჩვენი დრონი და დრონით ათვალიერებთ მიმდებარე ტერიტორიებს. გუშინ ღამე უკვე, როდესაც მასალას ვშიფრავდით, ვიპოვეთ ორი მანქანა, რომელიც გლოლის სკოლის მიმდებარედ არის ჩაფლული ლაბში. გადავეცდით, ბუნებრივია,
მონაცემები შესაბამისი ამსახურებს. ახლა კიდევ ერთხელ გადავაფრინე დრონი, ნუ ჯერჯერობით მისვლა ვერ ხერხდება, როგორც ვატყობთ. ასევე იქვე აღმოვაჩინეთ არცაც სახლის კონსტრუქციის ნაწილი, შესაძლოა ეს ჯიხურიც იყოს, შესაძლოა რაღაც პანელებით აშენებული პატარა სახლის დეტალი იყოს. მაგრამ ნუ ბუნებრივია, ხო, კატასტროფის და ტრაგედიის მასშტაბები წარმოუდგენლად დიდია. Tragedii მასშტაბები მართლაც რომ საკმაოდ დიდია, მუშაობა გრძელდება, მაშველები და თავდასხმის წარმომადგენლები ცდილობენ რომ იპოვონ დიაგნოზი იმ ადამიანებს ან რაიმე ნიშანი მაინც იპოვონ იმისა რომ ვინმე სამ ტერიტორიაზე დახმარება ისევ ჭირდება. დაკარგული ადამიანების ოჯახის წევრები კი შესაბამისი უწყებების განელოდებიან ახალ ინფორმაციებს. ამ დროისთვის 25 ადამიანს ეძებენ მეწყერის ზონაში.